შორისათა, დიდი მადლობა. ბოდიში გამარჯობა. არ ვიცი როგორ როგორ ხარ ეს მე ძალიან დიდი მადლობა ძალიან სიყვარული მე შეგეძე თუ არ მოგეწონებათ კიდე გადავიღოთ ბიბი კრემები, ასევე ტვირთსაცვები, ასევე აუცილებელია ზოგადად ბიბი კრემის გასხმამდე სახე გავიტენიანოთ. სულ ვიძახე ყველა ვიდეოში ყოველთვის და მინდა რომ ყველამ ვიცოდეთ სწორი გამოყენება პროდუქტებს. მიცერალურს აქვს მეგობრებო ჩამკეტი და ეს არ გადააგდოთ. თუ სადმე სამოგზაუროდ წახვალთ, ეს დაიტოვეთ, რომ ეს ჩაკეტოთ, რომ არ გადმოიყვანოთ. სად გაიყაროთ. აი, როგორ რჩება? უფრო კარგად წაისმევ შენ თვითონ, ხო? დაიჭირე? თქვენც გინდათ? მოდით. რომელი გინდა შენ რო წაგიშვა მითხარი აბა? დედიკოს გარეშე ვერა. კი, დავხსნათ ნებას, კარგი. და როგორი ლამაზები ხართ. აბა რომელს ტესტავთ შემოსაყვარელო? ყველას. ყველაფერს. აუცილებლად, რაც გინდათ. ყველაფერს. ძალა. ისეც ხო ძალიან ლამაზი ხართ, მაგრამ აი ეხლა უფრო რაღაც შვილიშვილები ვერ გიცნობენ. როგორ გამომარ 02 ბიბის უსმენთ ამ ულამაზეს ქალბატონს. ნახეთ როგორი ლამაზია, უნდა კოლაგენი წაუსვით ჯერ. კარგი ფუნჯი, როგორც არის თამო კოსმეტიკსის, თამომაც ჩემი ძის ხმამაღლა ვთქვა, არ ტოვებს ზოლებს, რაც მნიშვნელოვანია ტონალურის წასმის დროს. საერთოდ აღარ გაქვს წითელი. გინდა გაჩვენო ერთი წუთი საყვარელი ხარ. სალამაზი და ზედიგვისვია 01 ხო და 02. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო გორს ასეთი სითბოსთვის, სიყვარულისთვის, ასეთი თბილი დახვედრისთვის და ყველა რეგიონს. ამიტომ რომ ძალიან მიყვარხართ ბათუმო, რუსთავო, ქუთაისო, თბილისო და გორო. ძალიან მალე ვიქნებით სხვადასხვა რეგიონებშიც და დღეს გავხსენით თამოსკინის სტენდი გორში და უდიდესი ემოცია მივიღე და მადლობა თქვენ ამ უდიდესი სითბოსთვის, სიყვარულისთვის და წინ იცოდეთ ზუსტად ერთ თვეში გელოდებათ ისეთი საოცარი პროდუქტები, რომ შოკში ჩავარდებით. აი ძალიან ბედნიერი ვარ. ემოციებს ვერ ვალავ, ღმერთო. არ ვიცი. მე ისე მიყვარს თქვენთან ურთიერთობა, ისე მახარებთ, ისე მაბედნიერებთ, რომ ვერც კი აგიხსნათ აი ამ ემოციებისთვის, რასაც მე ახლა ვგრძნობ და როგორი დამოხტულიც ვარ და როგორ მინდა რომ ბევრი რაღაცები გავაკეთო, უფრო მაგარი პროდუქტები შემოგთავაზოთ და ყველგან ვიყოთ. ძალიან დიდი მადლობა. ვინც არ იცით, გორელებო, თამოსკინი არის გარდენ მოლში. გეთადინებათ ეს შენობა. ორი შემოსასვლელი აქვს მოლს, ეს არის ძირითადი და არის მეორე მხარესაც. ძალიან დიდი მადლობა, არ ვიცი, მინდა რომ სულ მადლობები გიხადოთ, იმიტომ რომ ძალიან დადებითი ემოციებით მივდივარ სახლში. ძალიან, ძალიან და ძალიან თბილები ხართ, მიყვარხართ.